შემოვე დახალი კარიბჭიდან. საახაცლო გაწყობა არის აქ, ყველაზე მეტად იგრძნობა იერუსალიმის ამკუთხეში ახალი კარიბჭიდან. ახალი კარიბჭე გაკეთდა ვილჰელმ კაიზერის სტუმრობის დროს. სპეციალურად გამოჭრეს, ეს არ არის ძველი კარები, ეს მე-19 საუკუნის არის. და ეს საახაცლო ნაძვის ხე. ქრისტიანული კვარტალისთვის დამახავე, უბნისთვის დამახასიათებელი. ბეთლემის ვარსკვლავებით. ძალიან ლამაზია. Вообще, спасибо, да. Цкинали. Да, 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 да. Чувствует. А ეს გამოსახულებების ბეთლემის გამოქვაბულის იმიტაცია, ფიგურებია შიგნით. Რა თქმა უნდა, ეს არ არის მართლმადიდებლური, მაგრამ დეკორაცია. ნაზარეთში ძღავსი რა ხდება. აი, ლამაზეს. აი აქ სადღაც ბოლოსი ილია პეტრეივერის მიერ დაარსებული მონასტერი და აი ეს ქუჩა რომელიც მოჩანს ბოლოსში არის სწორედ ეს არარატის ქუჩა, ყოფილი ივერთა ქუჩა და ქართულთა უბანი. არის ეს კოშკის და იაკობის მონასტერი, ქართული ყოფილი, ამჟამად სომხების მთავარი სიამაყე, აქ ზის მათი პატრიარქი. არა, ჩეულებრივი კომპლექსია. შიგ დეზოში არის კიდე ბელ თავარ ანას ქართული ყოფილი მონასტერი და სხვა სამცა. ნუ არ ვიცი, არა, ჩეულებრივი კომპლექსია, ალბათ ველიერსაფში ერთ-ერთი შესანიშნავი ძეგლია და ტაძარის წინვალი არის და სომხები მას ძალიან უთვლიდებენ. აქედან იწყება ხოლმე მსვლელობა. ცეცხლის გარდა მოსვლისდოს და მე მიმიღია მონაწილეობა და მეერი ვარო ამოდრეგე სა ჩვენი მეზობელი ხალხი დაგვეხმარა ფოტოშორის სომხების დელეგაციით შევსულოთ და მადლობისმეტი რამეთქვის. ყველა ერში არის არაჩვეულებრივი ადამიანები და მათ შორის ჩვენც გავიმართლა რომ გავიცადით სომხური სათვისტომოს თავმჯდომარე აშოტი, რომელმაც ამდენჯერმე დაგდო პატივი თვალწინების სამჯერ 4-ში თავებით ცეცხლის შეგვიყვანა მუსიკატორს. ეს ქუჩა. ამის პარალელური, ანუ მონასტრის მეორე მხარეს არის ქუჩა, რომელიც ეწოდება არარატის ქუჩა და როგორც იწუნებიან სომხები, ოდესღაც მას ერქვა ძველად ივერთა ქუჩა და ეს მას ნიშნავს, რომ იმ უბანში ქართველები ცხოვრობენ. ქართული კოლონია. სამწუხაროდ ეს აღარაფერი აღარ არის, მაგრამ სხვადასხვა მიზეზები ჰქონდა. აი სომხეთსაც მაღაზიებია, სანდროულის მაღაზია. ესი კერამიკა. შოუნი არის კარგი ოსტატები, არაქეოლოგი, მათემატიკი. შოუნი არ არის ამ. ეს ცოტა სანდე იყო და ახლა ძალიან ცოტანი არიან დაჩენილები, მაგრამ არ გავეთ სატუროები და ისე. ორისტანზე გამოვედით. ეს არის ცენტრალური მოედანი ძველი ქალაქის, სადაც იყრება ფაქტურად. ყველა კვარტალი აქეთ ქვევოთ სომხური ჩება, იქით არაბ მოახმადიანური და ქრისტიანული. აი. საყვარელი ადგილი ძალიან. არა შეულებრი. არა მოვის. მოვის. აკია იონი ნაცისტების მონასტერი ყო. უკლიასთან ახლოს. ამაში ძალიან ცოტა ხალხია. ძმა ბასილის სილვამედის. ამჟამად ძმა საშუბოთ საფლავისველი ანტელეემონია აპარებს. ეს კოპტების ალოსელოა იმოდი მასკოს საფლავს დიდებული დაზარი ეს მეტალბაზარები და ეკლესია იერუსალიმისა. მამა გრიზალ. ეს კათოლიკური ნაწილი და როგორც ქართველებს ეჭირათ ადრე როგორც საქართველოს ეპარქიის ეპისკოპოსის გამოსვლისას
պատրի ծեմորից մենդանի ձախով վրա ամուսալոչի ձերի կրեսպես նաշտովի Սարտոտ վախատոլովա նակրեղա թարիս Հաղաց պագմեն տեպի է շամոր չեմ Հալան էբի Հասկաս ուղմիս Հասկորիս տազած Սուտացից ես կատոլիկոն, սա ես ես կատոլիկոնի ապ Հարձմայրով ուղեկասիվա Հելազտի իտի սամլությունը կատաշի Հառոսներիս դրոյդեն Հառոսներիս ծուրեմիս Հալի Հառոսներով դետի գալիկատով է սարետով տես տազարի պարտորդ մատ ադրանսմապեր ես էվտեպ մողակցի ես, որ ոտադա ասկորիս ապլավի ոտադա է ուղի պրիտեր լեպի, ես են խուրի Սուրով ուղը, ասկորիս ագձերը տալանշի սուրովիս Սունդա էլ ես միրա ջրիս պողնիս ադվելի այդ ես ուղղ ես հետը չատիս պողովտ է Սետ լեպ ձեր այս ուղղ ամրավի ջրերը որ չվարոսները սուրը կատորովտների Այսև Ես կատորիկորի սակորդրել ուղիա Հանշորդի սատվելի է Հոտիսկ են միլդիված Ես հայիս ադամիս Հայիս խալակիքիս Սեր ոգոտի դա չամացոտի մաս Սիսկի դա էց վետա մաս Սեց մացխոլ Հայիս այցիս Ադամի սանվությույում, կպիլի կարտերի սանվությույում Ադամի սանվությույում Ադամի սանվությույում Ադամոխսնիս կմա Ադամոխսնիս կմա Ադամոխսնիս կմա Ադամոխսնիս կմա